გამარჯობა, ეთერში დღის სტუმარია მეთე ადეიშვილი ვარ. დღე მეორე. რა შედეგით დასრულდება მამუკა ხაზარაძის მიერ აღებული პაუზა და შეიქმნება თუ არა პრეზიდენტის ორბელიანების სასახლეში ახალი პოლიტიკური ალიანსი. ერთის მხრივ ხაზარაძე, ჯაფარიძე, ცუცქირიძე, დოლიძე, ელისაშვილის და მეორეს მხრივ ყოფილი პრემიერის გიორგი გახარიას მონაწილეობით, რომელთანაც უამრავი შეკითხვა არსებობს და რომელიც არ უერთდება პროდასავლური ოპოზიციის აქამდე არსებულ არცერთ შეთანხმებას. არც სალომე ზურაბიშვილის ქარტიას, არც ოპოზიციის ერთიანობის დეკლარაციას, რომელსაც ბრიუსელში მოეწერა ხელი. რაზე საუბრობენ პრეზიდენტთან ძლიერი საქართველოს და კოალიციის და პარტია გახარია საქართველოს ლიდერები. ამყარებს თუ არ ღვებს პრეზიდენტი ზურაბიშვილი ქართული ქარტიის საზღვრებს, რომელიც ოპოზიციას თავადვე თანაბარი ჩართულობით შესთავაზა აქამდე და რატომ აღმოჩნდა პრეზიდენტის ზრუნვის ქვეშ მხოლოდ ორი კოალიციური და პოლიტიკური ცენტრი. თითქოს ჩამოყალიბებულ ოპოზიციურ ვერტიკალზე მოვლენების განვითარება მოულოდნელად ორი დღის წინ დაიწყო. ჯერ მამუკა ხაზარაძემ შეარბილა ტონი და გამოთქვა მზადყოფნა გახარიასთან თანამშრომლობის, შემდეგ კი პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა ბრიფინგით დაპატიჟა ლიდერები სადილზე. გუშინ კი გახარიამ და ხაზარაძემ ლანჩის დროს გადაწყვიტეს ერთმანეთთან შეხვედრა პირველად, ვახშმის დროს კი პრეზიდენტს ეწვივნენ. ვინ და რატომ შესთვალა კონფიგურაცია და მენიუ? რა ხდება ოპოზიციის პოლიტიკურ სამზარეულოში? ეს იქნება ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის თემა. ჩვენი სტუმრები იქნებიან მიშა დაუშვილი, გახარია საქართველოსთვის პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, ბადრი ჯაფარიძე, კოალიცია ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენთან სტუმრად მოვლენ ვარდების რევოლუციის პლატფორმაზე აღმოცენებული პარტიები, ესენი არიან ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ერთობას ერთ-ერთი ლიდერი გია ჯაფარიძე და ლევან ყურაშვილი პარტია კოალიცია ცვლილებისთვის. შეიქმნება თუ არა ახალი პოლიტიკური ცენტრი და რა მიზნებით იქმნება ეს ცენტრი? ბადრი ჯაფარიძე, ლელო საქართველოს პოლიტიკურ საბჭოს მდივანი იქნება ჩვენი გადაცემის წევრი და ასევე ის არის ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი. ბატონ ბადრი, მოგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის. გამარჯობა. ბატონ ბადრი, რა მოლოდინი გაქვთ დღევანდელი შეხვედრიდან? რა შედეგებით უნდა დასრულდეს პაუზა, რომელიც ბატონმა მამუკა ხაზარაძემ აიღო კოალიციის წევრებთან შეთანხმებისთვის? მადლობა კიდევ ერთხელ შესაძლებლობისთვის, რომ გავცე პასუხები თქვენს კითხვებს. ეს არის პროცესი, მოგესალმებით, არის რთული პროცესი და აქედან გამომდინარე გუშინ იყო განცხადებული, რომ პროგრესი მიღწეულია, მაგრამ არის რიგი საკითხები, რომელთაც შეთანხმება აუცილებელია იმისათვის, რომ შემდგომ მივიღოთ ის შედეგი, რაც ჩვენ საზოგადოებას უნდა, რომ ჩვენ შევძლოთ სწორედ ისეთი ერთობით შევიდეთ, თუ ეს შეთანხმება მოხდა ამ ბოლო ფაზაში არჩევნების, რომელიც უზრუნველყოფს ქართული უცხოების დამაჯერებელ დამარცხებას. დიდი სხვაობით დამარცხებას, ეს არის აუცილებელი. რატი თქვენ გადაწყვიტეთ, რომ მიგეხოთ სალომე ზურაბიშვილის შემოთავაზება? რატი ბატონმა მამუკამ ფორმულას ეთერში გამოთქვა სურვილი გახარიასთან თანამშრომლობის და გახარია ამის წინააღმდეგი არც აქამდე არიყო? და ვიცით, რომ თქვენ კოალიციას, კონკრეტულად მამუკა ხაზარაძეს და თუ არ ვცდები თქვენს, გქონდათ ოთხი მთავარი შეკითხვა გიორგი გახარიასთან. მიიღეთ ამ შეკითხვებზე პასუხი? ანუ თქვენ რადგან შეხვდით უკვე, თქვენ ამ შემთხვევაში თქვენში გულისხმობ მამუკა ხაზარაძესთანაც, იმიტომ რომ თქვენ გუშინ განაცხადეთ, რომ რასაც ამბობს მამუკა ხაზარაძე, ყველაფერი შეთანხმებულია კოალიციასთან. რა კი ბატონი მამუკამ სანდარის შეხვდეს გიორგი გახარიას ორჯერ დღეში? ესე იგი პრინციპული თანხმობა გაერთიანების არსებობს? ჩვენ გვაქვს შეთანხმება კოალიციის შიგნით, თუ რა პირობებში, რა პირობებზე უნდა შევთანხმდეთ იმისათვის, რომ ეს გარიგება შედგეს. ეს შეთანხმება გვაქვს კოალიციის შიგნით? ხო, ეხლა ამ პირობებში მე საჯაროდ
ვერ მოგახსენებს არამარ დასრულდება მოლაპარაკებები და თუ მოლაპარაკებები დასრულდება წარმატებით, რა თქმა უნდა გავაცნო საზოგადოებას. წარმატებით დასრულებაში გაერთიანებას გულისხმობთ თუ იგივე კონფიგურაციის დატოვებას, რაც არის ახლა ოპოზიციურ პოლიტიკურ ველზე? ის კონფიგურაცია ის რაც არსებობს მოლაპარაკებების გარეშე, რაც არის. თქვენთვის წარმატება გაერთიანება არის? ანუ წარმატებით მოლაპარაკება ნიშნავს, წარმატებით დასრულება მოლაპარაკებას ნიშნავს, რომ ეს კონფიგურაცია შეიცვლება და ახალი კონფიგურაცია გაჩნდება. ეს არის წარმატებების, ასე ვთქვათ, წარმატების ინდიკატორი. რა შეიძლება გითხრათ, მაგრამ თუ ვერ შეთანხმდით, ბატონ ბადრი, თუ ეს არ მოხდა წარმატებით, როგორც თქვენ მას უწოდებთ, მაშინ რა გამოდის? სავარძლები ვერ გაიყავით? არა, აქ სავარძლებზე არ არის მოლაპარაკებები, პირდაპირ გეტყვით, არანაირი კავშირი ამ სავარძლებთან არ აქვს. არის რიგი საკითხები, პოლიტიკური საკითხები, რომელიც მოითხოვს ორი მხარის შეთანხმებას. მათ შორის ის კითხვები, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს შეთანხმება გულისხმობს ამ კითხვიდან არის მთავარი, შეუკრავს თუ არა გახარია საქართველოსთვის ქართულ ოცნებას კოალიციას? გახარიას პასუხი ამაზე ვიცით. არც ქართულ ოცნებას, არც ნაციონალურ მოძრაობას ისინი არ უკრავენ კოალიციას. კიდევ ერთი კითხვა თქვენი მთავარი არის ის, რომ მე ვერ გიპასუხეთ თქვენ კითხვაზე, რომ ის კითხვები, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომელიც არსებობდა, ხომ ჩვენი შეთანხმება მოიცავს ამ კითხვებზე ამომწურავი პასუხების გაცემას. ჯერ ვერ მიიღეთ ეს პასუხები? აქედან გამომდინარე, ჩვენ თანამდებობები ვართ. ხო, აი ეს მაინტერესებდა სწორედ. აუცილებლად ამ შეკითხვებზე იქნებოდა ცალკე პრივატული შეხვედრები. სავარძლები უკვე გავწევთ გვერდზე. მოლაპარაკები სავარძლებზე არ მიმდინარეობს. არანაირი მოლაპარაკებები არანაირ სავარძლებზე არ მიმდინარეობს. იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა არის არა სავარძლების განაწილება, არამედ ბიძინა ივანიშვილის დამარცხება. ეს არის ამოცანა. ბიძინა ივანიშვილი კონკრეტულად საგანი მოლაპარაკებების არის სრულიად სხვა რამ. სისტემის შეცვლაზე აქ საუბარი, ხომ? რა თქმა უნდა. ამაზეა სწორედ საუბარი, როცა თქვენ ამისი კითხარ, რაზე მიმდინარეობს მოლაპარაკებები, სწორედ ეხლა თქვენ გაიცით პასუხი თქვენივე კითხვას, რომ ანუ თქვენ გაგშეკითხეთ როგორ ვცნით ყოფილ პრემიერ მინისტრთან, როგორც იმ სისტემის წევრთან, ბიძინა ივანიშვილის სისტემის ყოფილ წევრთან გაქვთ თქვენ ახლა შეკითხვები? ჩვენ გვაქვს მოლაპარაკებები იმასთან დაკავშირებით, რომ გაიცეს ყველა იმ კითხვას პასუხი, რომელიც საზოგადოებას გააჩნია. როგორ გაიცემ ამ კითხვებს პასუხები, როგორ ვაპირებ სისტემის ცვლილებას, რაც შეეხება იგივე ქარტიასთან დამოკიდებულებას, ქარტიას მიხედვით აღებულ ვალდებულებებს უერთდება თუ არა ბატონი გახარია. არის მთელი რიგი საკითხები, რომელზეც საჯარო საუბარი არ ეხმარება მოლაპარაკებების პროცესს. ამიტომ პირველი თქვენ კითხვა რაც დასვით კოალიციასთან დაკავშირებით, უკვე გუშინ ბატონმა გახარიამ ხო გასა პასუხი, რომ არაცერთ შემთხვევაში არ განიხილავს ქართულ ოცნებასთან კოალიციის შექმნას. ეს უკვე თქვა. მინდა გითხრათ, რომ ეს რა თქმა უნდა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენთვის, მაგრამ უნდა დავალოდოთ მოლაპარაკებებს. თუ მოლაპარაკებები დასრულდა შედეგიანად, დავარქვათ შედეგიანად, მაშინ თქვენ გეცოდინებათ და საზოგადოებას ეცოდინებათ, თუ რაზე შევთანხმდით. თუ არ დასრულდა შედეგიანად, შესაბამისად დავრჩებით იქ, სადაც ვართ და გავაგრძელებ ბრძოლას ეს. ბატონ ბადრი, თქვენ მოდით ვილაპარაკოთ იმ შეკითხებზე და იმ საკითხებზე, რომელიც საჯაროდ არის ცნობილი, რომელიც არაერთხელ გაუჟღერებია როგორც ლელო საქართველოს, ისე ძლიერი საქართველოს ლიდერებს და ასევე გახარია საქართველოს ლიდერებს, ბატონ გიორგი გახარიასაც და მისი პარტიის სხვა წევრებსაც. თქვენ ამბობდით, რომ გიორგი გახარია არის რუსული საქმის გამკეთებელი, როგორც ანაკლიის პორტის შემჩერებელი. გიორგი გახარია არის რუსული ანტისაოკუპაციო აქციის დამშლელი, როგორც 20 ივნისის შემომქმედი. ამაზე თქვენ გქონდათ შეკითხვა და ეს შეკითხვა აქვს საზოგადოებას, მათ შორის თქვენს კოალიციაში შემავალ პარტიის წევრებსაც და მომხრეებსაც. მიიღეთ თუ არა ამაზე პასუხი და თვლით თუ არა, რომ დიახ, გახარია ისევ რჩება რუსული საქმის გამკეთებლად? მე მესმის, რომ არსებობს არგუმენტები, მათ შორის სტრასბურგის სასამართლოს მოშველიებით, მაგრამ თქვენ პოლიტიკურად თუ გაქვთ ამაზე პასუხი? სტრასბურგის არა, თქვენ გულისხმობთ არბიტრაჟში და სტრასბურგის სასამართლო, მათ შორის, დიახ.
არა, სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაა იმას, რომელიც ჩვენს დევნასთან დაკავშირებით სტრასბურგის სასამართლოს, რომელსაც ახორციელებს და ბიზნაევანიშვილის ხელისუფლება, ეს მიმდინარეობს ამ თემის განხორციელება სტრასბურგში ჯერ არ დასრულებული. ეს არ ხდებოდა გიორგი გახარიას გვერდის ავლითაც, ხო? პრემიერი იყო ის ბიზნაევანიშვილი. ხო, და ამიტომ ეს განხილვა მიმდინარეობს სტრასბურგში ჯერ არ დასრულებული. კი ბატონო, მაგრამ 20 ივნისი დასრულდა სტრასბურგში და იქ გამოიკვეთა და ჩვენი ეს თქვენა ძალის ძალის გადამეტებაზე და გამოძიების არასათანადო ჩატარებაზე. მაშინ შინაგან საქმეთა მინისტრი იყო გახარია და შემდეგ აი ამ პლატფორმიდან ის გახდა პრემიერმინისტრი. ანტისაუკუნო მოკლედ მე მინდა გითხრათ, რომ ეს საკითხები არის შეთანხმების. დიახ, ეს საკითხები არის შეთანხმების განუყოფელი ნაწილი. და ჩვენ მიგვაჩნია რომ ამ საკითხებზე უნდა იყოს ამომწურავე პასუხი გაცემული. ვინ უნდა გასცეს ეს პასუხი? ეს არის შეთანხმების ნაწილი. ბატონო? ვინ უნდა გასცეს პასუხები ამ შეკითხვას? იცით რა, თქვენ ახლა მინდა მოგიყვეთ შეთანხმებას, ვერ მოგიყვებით შეთანხმებას, სანამ არ დასრულდება. უნდა დაველოდოთ. პასუხები ხომ უნდა გასცეს ამაზე ან გახარიამ, ან როგორც ბატონო ამუკა ხაზარაძე თქვა დამოუკიდებელმა არბიტრმა. რომ აღმოჩნდეს ისე, რომ თქვენს კოალიციაში უკვე გახარიასთან შეთანხმების შემდეგ შემავალ პარტიის ლიდერს დაუდგინდა ის დარღვევა, მაგალითად, რომ სწორედ მისი დიდი ძალისხმევით შეჩერდა ანაკლია, ან სწორედ მისი ძალისხმევით და ბრძანებით მოხდა 20 ივნისის ბრძანების გაცემა. მაშინ რას აპირებთ? უკანა თარიღით გაბრაზდებით, ბატონ ბადრი? აა მე მინდა გითხრათ ადამიანს, რომელსაც თქვენ რუსული პოლიტიკის გამტარებელს უწოდებთ, მომეცება საშუალება პასუხი გაქცევთ, გაქცევთ. თუ მომცეთ საშუალებას, რომ გაქცეთ პასუხი, გაქცეთ. და თქვენ საუბრობთ და ვერ ვახერხებ, რომ პასუხი გაქცეთ. ვერ ვახერხებ უბრალოდ და თუ მომეცება საშუალება პასუხი გაქცეთ, გაქცეთ ისეთ პასუხს, რომელიც სწორედ შეეფერება თქვენს დასმულ კითხვას. იმიტომ ვერ ვახერხებ და თუ შეიძლება მომეცით დრო, რომ გაქცეთ პასუხი. ჩვენ გვინდა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება და წასვლის შემდგომ ყოდეს კონდეს სამართლებრივი სახელმწიფო. და ყველა ადამიანმა, ვინც არ უნდა იყოს ეს, ვისაც ჩადენილი აქვს დანაშაული, ამ დანაშაულზე აგებინოს პასუხი დამოუკიდებლობა პროკურატურამ და დამოუკიდებელმა სასამართლომ. ეს არის ჩვენი პრინციპული პოზიცია. ჩვენ გვინდა ესეთი სახელმწიფო საშენება. ამავდროულად არ უნდა აღკვეთოთ უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევა, სანამ არ არსებობს სასამართლოს გადაწყვეტილება ადამიანი დამნაშავედ არ უნდა ჩაითვალოს, რასაც ქართული ოცნება აკეთებს ყოველდღიურად. მე მინდა გითხრათ, რომ შეთანხმება, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, უბრალოდ მე არ შემიძლია გითხრათ შეთანხმების შინაარსი მანამ, სანამ მასზე მიმდინარეობს მოლაპარაკება. ეს არასწორია. უნდა დაელოდოთ დასრულებას, თუ ის შედეგი ანა დასრულდა. რა თქმა უნდა, შეთანხმება იქნება საზოგადოებისთვის და მედიისთვის ცნობილი. რაც შეეხება ანაკლის საკითხს, რაც შეეხება 20 ივნისს, რაც შეეხება წერილს, თქვენთვის საინტერესო იქნება, რაც შეეხება კერზაიას საქმეს. ეს საკითხები შეთანხმების საგანს წარმოადგენს და საზოგადოება, რა თქმა უნდა, ვალდებულია გაიგოს ერთხელ და სამუდამოდ რა არის ჭეშმარიტება და ეს ჭეშმარიტება უნდა დაადგინოს დამოუკიდებელმა პროკურატურამ და დამოუკიდებელმა სასამართლომ. ეს არის ჩვენი პრინციპული პოზიცია და ამ პოზიციიდან ჩვენ არ ვაპირებთ გადახვევას. ჩვენ გვჭირდება დამოუკიდებელი პროკურატურა, დამოუკიდებელი სასამართლო და ყველა ის საქმე, რომელიც არ იქნა გამოძიებული ქართული ოცნების მიერ, უნდა იყოს გამოძიებული დამოუკიდებელი პროკურატურის მიერ. და რასაც დაადგენს დამოუკიდებელი პროკურატურა დამოუკიდებელ სასამართლო, ეს იქნება აბსოლუტურად გასაზიარებელი ყველას მიერ. ბატონ ბადრი, თუ შედეგიანად დასრულდა ეს მოლაპარაკებები თქვენივე კოალიციის პოტენციურ წევრებთან, დამოუკიდებელი არბიტრების სასამართლოს და პროკურატურის გარეშე ვერ მოახერხებთ კომუნიკაციას, ეს კითხვები მანამდე დღის წესში ვერ გავიგე, ბოლო კითხვა ვერ გავიგე, შეიძლება გამემეორებ. თუ შედეგიანად დასრულდა ეს მოლაპარაკება
Քենիվե կոալիցիիս պոտենցի ուրծ էվրեպտան, դամուկի դեբելի արբիտրեպիս, մոսամարկլեպիս դա պրոքորորեպիս գարեշը վեր մուախերխեպտ կոմունիկացիաս, էս իտխոյպիտ հիստ էս լիկշի խոմ ասմ Չեն արգու եք նեմա դամոգրևը պրոկուրատուրը դամոգրևը սասամատուստում արես մեկ իտխելութ։ Սորը դամաս գուլիս։ Սիախ, հացպան ունդա, չեն իմ։ Հոմ ախլա արիս, մանամ սայնամտք ենի գայրծի անեպա մուղթեպա, դեսկիտ Քարդուլ ոչնեմիս պրոկուրատուրը սասամարդու ամգիտխեմիս պասուղ սարգասցեմց։ Դա թու ամգիտխեմիս Սպիրի, դա ես էտ սախելցիպա գույնդա, չեն ավաշենով, թանադովի Սպիրի, խոպիլի իկնեվա, ախլանդելի թանադովի Սպիրի, անձ չեմ դգոմջի շելիվա թանադովի Սպիրի իկոս, առավիս, արունակոնես իմունիտետի թուկի կանոնի, դա ադգենսով իսար դամնաշավը, թուքի պրոկուրատուրա, դա շեմ գոմ սասամարդո, ասավարդ, սասամարդո, դա ադգենսով, իսարից դամնաշավը, առավիսի արգավցել դեպա, առանայրի իմունիտետի, մեր շեմիս դեպ իտավրի գիտխան, նեպիս մերի ադավրի, ես է ծախելցիպո գինդա, չեն, չեն ապջիր դեպա, ծախելցիպո սադած կանոնիս ուզեն այսովա, պեխկշարը գատելիլի, վիղաս թանամ դովի Սպիրի, թու իտ թուկի մաս դանաշավուլի եկ չատենգլի, վինց արունդա այկոս ես։ Մաչորիս իմ է դիմակս պատոն, բատրիս ինգատ մեդիա ռոմելից սվաղուս խոյլա կրետիկուլ կիտխոս ռոմելից արսեպով սազոգադոր է պաշի։ Հավությությությությությությությությու դա ար մոյերի դեպա կրիտիկուլի կիտխոյպիս դասմա, այսետ մետիա չիր դեպա, դա առա այսետ իրոպևշի մոմուշավեր ոգորսիտք են գիծև դղես, առամետ թավիս սուպլատ մոմուշավեր ոսելց, ժուրնալիստեպս, թավսար եսխմիան Դա հատպան ունդա ասեց սավաշեն էտ կարտուլ ոչրովաս ռոգոցքի չամուշոր դեղա խենց տորը։ Սորը դամիտոմ կիտխուլը, բատոն բատրիկ, այդ ռոմլսած Հուսվետի սակմիս գամք էթե բլատ մի իչնեությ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 ու Այ ամադամիանթան ապիրեպտ շեկրատ կոալիցիա, պոլիտիկ ուրի պասուխի մայինց թուգավ թամ շեկիտխոյպս էտ, կոյս արիս չէ մի շեկիտխոյպսությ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  Գիտեղ ոտխը մինդը խազիկա ուսվա, ռոմ, անակլի ազեց իկնեմա, պասուխի գացեմ ուլի, ամշե տախմեմիտ, ունդա դավելոդոտ, սոտա մոտմինեմա, դապջիրնեմա, ալբա, թու շետ գա, շետ տախմեմա, անակլի ասնան ակավշիրեմ Ասև է իկնեմա, պասուխի խոյլայի մոմլանիսոր ումիս պկեմ ձանետ։ Ուրող մի ամաս պասուխով դիտ հարմոմեցը սաշուալ էվա։ Արա, ռոգոր առող կոալիցի ուրի էրտովա շեսածլով ար գամորիցխավս, իրիքիտ, ռիալոր սխտիս իմասրով մրակ իտխեպից արսեպովս մաս գայեցես ամումցուրավ է պասուխի դամուկի դեպելի պրոկուրատորիս դա սասամարդոս մի էր, դամկ իտխեպից Վեր մողթեմա կարտուլոցրեմիս կելուսպեմաշի դարչենա, մագրամ կվելակ իտխաս, անուր իսի տխամինը, իտեղ էր տխագավում է որը։ Շետախմեմա ռոմազը չույն սահովրով, իտխեմիս գան կակցևաս գիար գուլիսխովս, իտխեմիս գ
თუ რას ვაპირებთ, როგორ ვაპირებთ ამ კითხვებზე გაიცეს პასუხი ამ უწურავო საზოგადოება ერთხელ და სამუდამოდ ირწმუნოს ის, რომ ცხოვრობს და მართლაც სამართლებრივ სახელმწიფოში და არავინ არ სარგებლობს განსაკუთრებული პრივილეგიით. ესეთ სახელმწიფოს აშენება გვინდა. ანუ კოალიციური შეთანხმება, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, არ გულისხმობს კითხვებისგან გაქცევას. პირიქით, გულისხმობს იმას, რომ ამ კითხვებს გაეცემა პასუხი. კი ბატონო. როგორც უნდა ხდებოდეს სამართლებრივ სახელმწიფოში. კი ბატონო, ბატონო. მე მინდა ეს კიდევ ერთხელ გავიმეორო. მათ შორის ანაკლიაზეც, მათ შორის 20 ივნისის საქმეზე, მათ შორის კერზაიას გარდაცვალებასთან დაკავშირებით, მათ შორის წერილთან დაკავშირებით. ეს არის საკითხები, რა თქმა უნდა, რომელიც აუცილებლად იქნება ასახული ამ შეთანხმებაში, რომელიც საზოგადოებას გაეცნობა და მინდა გითხრათ, რომ ამ კითხვებზე პასუხების გაცემა ვარაუდობს ეს შეთანხმება. ანუ ბატონო, რუსული საქმე იყო, კიდევ ვიმეორებ, ანაკლის შეჩერება და ჩვენ მიუხვთან პოლიტიკურ, ანუ თქვენ პოლიტიკურ ოჯახს ქმნით ადამიანთან, პოლიტიკურ გაერთიანებასთან, ყოფილ პრემიერთან, რომლის მიმართაც გაქვთ ამოუწურავი კითხვები და რომელზეც მომავალში უნდა გაეცეს პასუხი. კარგად გაეცემა თუ ცუდად გაეცემა, ამას ახლა მნიშვნელობა არ აქვს. მე თქვენი როგორც პოლიტიკოსის მოსაზრება მაინტერესებდა. თქვენ ქმნით პოლიტიკურ ოჯახს ადამიანთან, რომლის მიმართაც გაქვთ კრიტიკული შეკითხვები და რომელსაც არენდობით ბოლომდე. დამოუკიდებელი პროკურორის და დამოუკიდებელი მოსამართლის გასახვით ახლა. გიპასუხებ. ჩვენ ქმნით არა პოლიტიკურ ოჯახს, პოლიტიკურ ოჯახს არა, მე კოალიციაზე საუბრობთ. კოალიციური ერთობა ჭირდება ჩვენ საზოგადოებას. დღეს არის ყველაზე დიდი საფრთხე, ეს არის რუსული ხელისუფლება, რომელიც უნდა ჩამოშორდეს. ჩვენ გვესმის, რომ კოალიციური ერთობა გულისხმობს არა იმას, რომ ოჯახის წევრები ხდებით, არამედ განსხვავების მიუხედავად ვერთიანდებით, კონსოლიდირება ხდება, რომ დამარცხდეს ქართული ოცნება. ისევე როგორც კოალიციური ერთობა, კოალიციური ერთობა რას გულისხმობს? კოალიციური ერთობა გულისხმობს ზოგადად, მათ შორის არჩევნების შემდგომაც, ისე ძალებთან ერთად კოალიციურ ერთობას, რომელიც შესაძლოა განსხვავებულ პოლიტიკურ პლატფორმაზეც კი იდგნენ, მაგრამ ეს ერთობა და კოალიციური თანამშრომლობა ჭირდება ქართული ოცნების დამარცხებას. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რა არის დღეს ყველაზე დიდი საფრთხე. ყველაზე დიდი საფრთხე არის რუსული ხელისუფლება. ყველაზე დიდი რისკი არის რუსული ხელისუფლების დარჩენა ხელისუფლებაში. ეს არ უნდა დაგვავიწყდეს და ნებისმიერი ნაბიჯი, რომელიც ეხლა ჩვენ გადავდგით უკვე და გადავდგათ, ხოლმე პირველ რიგში ემსახურება რუსული ხელისუფლების ჩამოშორებას. რა თქმა უნდა, სამართლებრივი სახელმწიფოს აშენებას. რა თქმა უნდა, ყველა იმ ვალდებულების შესრულებას, რომელიც ჩვენ აღებული გვაქვს. 1000 ლარიანი პენსია, ეს იქნება 250000 სამუშაო ადგილი. ეს იქნება მეგაპროექტების და ანაკლიის დასრულება. ეს არის ის ვალდებულება, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ჩვენი საზოგადოების წინაშე. ამიტომ კიდევ ერთხელ რომ ნათელი მოფინო ამ საკითხებს, ჩვენ ახლა ვართ კონცენტრირებული კონსოლიდაციაზე. ჩვენ უკვე ერთხელ ვაჩვენებთ, როცა ალეკო ელისაშვილმა და მამუკამ ხელი ჩამოართვეს ერთმანეთს, რომ ჩვენ შეგვიძლია პირა წენებზე მაღლა დავდგეთ და ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის გავერთიანდეთ და რუსული ხელისუფლების გასასტუმრებლად ყველა ძალისხმევა გავიღოთ. ამავდროულად, როცა მოლაპარაკებას ვაწარმოებთ გახარიასთან, ეს მოლაპარაკება შეთანხმება გულისხმობს ყველა იმ საკითხზე პასუხის გაცემას ისეთი ფორმით, ისეთი სახით, რომელიც შეეფერება სამართლებრივ სახელმწიფოს და არა ქართული ოცნების მიერ მიტაცებულ სახელმწიფოს. არავის არ ჭირდება, რომ ეს საკითხები დარჩეს გაურკვეველი. პირიქით, ჩვენ გსურს ქართული ოცნების შეცვლა სწორედ იმისათვის, რომ ანაკლია დავასრულოთ, იმისათვის, რომ ყველა გამოუძიებელი საქმე იქნეს გამოძიებული. ამიტომ გვინდა ქართული ოცნების შეცვლა და ჩვენი შეთანხმება გახარიას პარტიასთან ამას ყველაფერს გულისხმობს, რასაც მე ვამბობ. ბატონო ბადრი, თქვენც და ბატონ გიორგი გახარიას პარტიაც ამბობს, რომ ბარიერის გადალახვის პრობლემა თქვენ არ აქვთ. მაშინ რატომ ერთიანდებით? გააძლიერებს თუ პირიქით დააზარალებს ეს გაერთიანება თქვენს მომხრეებს იმ საარჩევნო მათემატიკას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ახლა არჩევნების დროს? კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუშვა, რომ ჩვენი შესაძლო გაერთიანება სწორედ ემსახურება, დიახ, ჩვენი შესაძლო გაერთიანება სწორედ ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ ქართული ოცნების დამარცხება იყოს დიდი სხვაობით
რომ საზოგადოებაში კიდევ უფრო მეტი კონსოლიდაცია მოხდეს და მე გეტყვით პირდაპირ ამ საუბრებიდან, რომელიც მე მაქვს ველზე და ჩვენს თანამოქალაქეებთან, რომ მათი დაკვეთა შემდგომი კიდევ კონსოლიდაცია, ეს უნდა გავითვალისწინოთ, ჩვენ საზოგადოების დაკვეთა არის განსაზღვრული, ხომ? თუ ეს შესაძლებელი გახდა და ეს კონსოლიდაცია მოხდა, ეს არის საზოგადოების დაკვეთა. თქვენ მიგაჩნიათ, რომ ლელოს კოალიციაში შემავალი პარტიების ამომრჩეველთა აბსოლუტურ უმრავლესობას მოსწონს თქვენი გახარიასთან გაერთიანება? არ მიგაჩნიათ, რომ არამხოლოდ მათ დაკარგავს ლელოს ნდობას? არა, მე მგონი თქვენ ეს გამოკვლევა ალბათ არ გაქვთ, რომელიც ჩვენ გვაქვს და გამომდინარე, არ უკარგავდეთ, ამას არ გავაკეთებდით, ხო მოგეხსენებათ? ჩვენ ვართ პრაგმატული ადამიანები და ხელმძღვანელობთ ჩვენი ქვეყნის ინტერესებით და იმით, რომ ეს შესაძლო გაერთიანება იქნება ქართული ოცნებისთვის დამანგრეველი ეფექტის მქონე. ეს არის ჩვენთვის თავარი. ამიტომ მინდა დაგარწმუნოთ მაგაში, რომ ამ გაერთიანებას თუ ის შედგა, ექნება ძალიან დიდი დამანგრეველი ეფექტი ქართული ოცნებისთვის. ამის გარანტიას გაძლევთ. სად მოიაზრებთ ასეთ სიტუაციაში სალომე ზურაბიშვილს, რომელიც აღმოჩნდა ყველაზე მზრუნველი თქვენი ორი გაერთიანების პოლიტიკური ცენტრის, გიორგი გახარიას პარტიისა და ძლიერი საქართველოს მიმართ? მან, რა ვიცი, ბრიფინგი იქ სადაც არის კალდონ სალომე, ეს არის პრეზიდენტი, ის არის პრეზიდენტი. პრეზიდენტი როგორ შეიძლება იყოს კონკრეტული კოალიციის ლიდერი? ეს არის პრეზიდენტი, ეს არის ქვეყნის პრეზიდენტი, ხო? კალბატონ სალომე გააგზავნეს ხარი დაუჭირეს ასეთი მზრუნველობითი დამოკიდებულებით კალბატონმა პრეზიდენტმა. კიდევ შეიძლება და ვერავის ვერ დაუშვით კონდეს, ხო? შეათხელებს ქარტიის სიძლიერის კედლებს. თანაბარი რაოდენობით მოგონებდა სალომე ყველა პარტიას ქარტიის შესრულებაში მონაწილეობისთვის და აქ ვერ ვხედავთ ჩვენ გახარიას და მათ შორის იპიპის მიერ შემოთავაზებულ შეთანხმებაში, სადაც იყო ლელო კოალიცია ცვლილებისთვის, გირჩი, დროა, ნაციონალური მოძრაობა, იქ არ შეუერთდა გახარია აი ამ შეთანხმებას, რომელსაც ბრიუსელში მოეწერა ხელი, ამის შესახებაც იცით ალბათ. კითხვა რა, კითხვა შეიძლება დამეზუსტოთ, თუ შეიძლება ვერ გავიგე რა მკითხეთ. რამდენად ვერ გავიგე კითხვა? ჩემი კითხვა არის, სალომე ზურაბიშვილი ამ შემთხვევაში ხომ არ გახდება თქვენი პარტიის ლიდერი, მას შემდეგ რაც ის ამოწურავს ვადას საპრეზიდენტო კანდიდატს? შეიძლება კი პასუხოთ. რა თქმა უნდა, კითხვა მითხარით და დაგისვით ბატონო. კი, ესე იგი ლიდერი პარტიის ვერ გახდება? არ უნდა. კი, მაგრამ მე უნდა გაქცეთ პასუხი, უბრალოდ ვერ ვახერხებ პასუხის გასაცემას, ვერ ვახერხებ. პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რა თქმა უნდა, ვერ გახდება კონკრეტული პარტიის ლიდერი ვერანაირად, იმიტომ რომ ის არის ქვეყნის პრეზიდენტი და ის გააგრძელებს ცხადია თავის ძალისხმევას, როგორც ქვეყნის პრეზიდენტი. ჩვენი ევროატლანტიკური, ჩვენი ხალხის ევროატლანტიკური მისაღებების ხარდასაჭერად, რა თქმა უნდა, პირდაპირ გეტყვით, რომ ვერ იქნება პარტიის ლიდერი, იმიტომ რომ ის არის ქვეყნის პრეზიდენტი. ეს ერთი. მეორე, თუ მას აქვს სიმპათია ამა თუ იმ კოალიციის მიმართ, ამას ვერავის ვერ აუგზავნებ ალბათ, ისე როგორც თქვენ შეიძლება გქონდეთ სიმპათია კონკრეტულ კოალიციის მიმართ. ამიტომ პრეზიდენტს ალბათ არბიტრის ფუნქციას ამ შემთხვევაში პრეზიდენტი, როგორც უმაღლესი თანამდებობის პირი, რომელმაც შექმნა ქართული კარტია, მიიწვია იქ სხვადასხვა პროდასავლური პარტიები იმისთვის, რომ რაღაც გარკვეული სინერგია შექმნილიყო ქართული ოცნების დასამარცხებლად, ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ ერთი პოლიტიკური ოჯახისკენ გადახრილ პრეზიდენტს და ამ შემთხვევაში ჩნდება ეს კითხვები. მე ვერ ვხედავ სიმართლე გითხრათ იმას, რაც თქვენ ამბობთ, მაგრამ პრეზიდენტი კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ პრეზიდენტი ძალიან ერთგული არის თავის ქარტიის და ეს შეთანხმება, რა თქმა უნდა, გულისხმობს ქარტიის აღებული ვალდებულების შესრულებას, იმიტომ რომ ჩვენ შევუერთდით ამ ქარტიას შესაბამისად, მიგვაჩნია, რომ ის ვალდებულებები სულისკვეთება ქარტიის რეფორმები, რომელიც ქარტიაშია გაწერილი. ამაზე რომ აიღოს ვალდებულებები იგივე გახარეს პარტია, მე მგონი ამაში ცუდი არაფერი არ არის. ეს სულ საზოგადოების ინტერესებში არის, აქედან გამომდინარე მე ვერ ხედავ ვერანაირ პრობლემას აქ და პრეზიდენტის ხრიდან მინდა გითხრათ, რომ მუდმივი ხაზგასმა ჩვენთან შეხვედრისას იქნება ეს პრივატული შეხვედრისას თუ საჯაროდ, რომ მისთვის არის პრინციპული, რომ ქარტიაში ჩამოთვლილი რეფორმები იქნეს განხორციელებული და ჩვენ ამ ქარტის სულისკვეთების ერთგული ვრჩებით და შესაბამისად შეთანხმება ახალ, ანუ ისეთ ძალას, რომელსაც არ აქვს ამ ქარტიასზე ხელი მოწერილი, გულისხმობს ასევე ქარტიასთან შეერთებას.
ეს თავისთავად ნათელია, ხო? შეუძლებელია რომ სხვანაირად იყოს რაიმე გაერთიანებაზე საუბარი. ამიტომ მე ვიდაქთ ხოლმე უბრალოდ რომ ის კითხვები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, არის განხილვისკენ რომ შეთანხმების ნაწილი, რაც საზოგადოებას აწუხებს, ჩვენ მიგვაჩნია რომ ამ კითხვებზე პასუხის გაცემა უნდა მოხდეს ქართული ოცნების ხელისუფლებიდან წასვლის შემდგომ და მხოლოდ ამ პირობებში იქნება შესაძლებელი უყავდეს დამოუკიდებელი პროკურატურა, დამოუკიდებელი სასამართლო, ვეც დღევანდელი პროკურატურა, ვეც დღევანდელი სასამართლო ამ კითხვის პასუხს არ გასცემს. არ გასცემს და არ საინტერესებს პასუხების გაცემა. ამიტომ უნდა გამოცვალოთ ეს ხალხი და მე შევძლებ რომ ყველა კითხვას გადაცეს პასუხი. ბატონ ბადრი, 2019-21 წლებში გიორგი გახარია იყო პრემიერ-მინისტრი. სწორედ მისი პრემიერ-მინისტრობის დროს იყო ზუსტად იგივე სასამართლო, ზუსტად იგივე პროკურატურა, როგორიც არის ახლა. მაშინ რა იცვლება? გაწყდა კავშირი ბატონ ბადრი ჯაფარიძესთან. თუ აღდგება ეს კავშირი, მე სიამოვნებით მოусმენ კოალიცია ძლიერი საქართველოს ლიდერს. მანამდე მყავს სტუმრად სტუდიაში ბატონი გია ჯაფარიძე, პლატფორმა ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა და ლევან ყურაშვილი, კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი. და ჩვენ ასევე პირდაპირ ეთერში უნდა ჩაგვერთოს გახარია საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი მიხეილ დაუშვილი, პარლამენტის წევრი. ის უნდა ყოფილიყო ბატონი ბადრის შემდეგ. ბატონ ბადრი დაბრუნდა, თუ არ ვწდები ეთერში. ბატონ ბადრი, დიახ, ბოლო ასეთ შეკითხვა მქონდა. აღდგა მე მგონი კავშირი, როგორ გესმით ჩემ ბატონ ბადრი? კი, კი. 2019-21 წლებში იყო ბატონი გახარია პრემიერ-მინისტრი. მისი მმართველობის დროსაც ზუსტად იგივე ტიპის სასამართლო და ზუსტად იგივე ტიპის პროკურატურა მქონდა, როგორც თქვენ არ მოგწონთ და არ მოწონს ამ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობას. მაშინ რა იცვლება? ესე იგი, ჩვენ ხო ყველას გესმის, რომ ეს სისტემა არის შექმნილი ბიზნეს ივანიშვილის მიერ. რა თქმა უნდა, ამას დაკავშირებით გახარიას მიმართაც გვაქვს კითხვები, პრეტენზიები, ის იყო ამ ხელისუფლების ნაწილი, მაგრამ შემდგომ ის განუდგა, წავიდა ამ ხელისუფლებიდან, გადადგა, ეხლა აცხადებს, რომ მას სურს ქართულოსების შეცვლა. ეხლა ჩვენ გვაქვს ეს შემთხვევები. თქვენ მას სრულდობას უცხადებთ ამ განცხადებაში? თქვენ ჯერათ მისი და მისი პარტიის წევრების, რომ ისინი არ შეუკრავენ ერთობას ქართულოცნებას და ჯერათ გახარიას ამ გამონათქვამების, რასაც ეს ვიქ უნდა გამყარდეს შეთანხმებით, ხელმოწერილ შეთანხმებით. ეს უნდა გამყარდეს. თქვენ მოგესწრებათ, რომ დღეს ეხლა საქართველოში ასეთი პოლიტიკური ძალა, რომელიც ხელისუფლებაში იყო, ვერ დაიკვეხნის, რომ იყო ადამიანის უფლებების ზედმიწევნით დამცველი, ან მისი მართლობის დროს დარღვევები არ ყოფილა. ჩვენ ახლა გვაქვს ერთი საფრთხე, ხო? ეს საფრთხე არის ქართული ოცნება ბიზნა ივანიშვილის ხელმძღვანელობით, რომელიც ქვეყანას მიაქანებს რუსული ჭაობისკენ. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ გამარჯვება 26 ოქტომბერს იყოს დამაჯერებელი და ჩვენ ავაშენოთ სამართლებრივ სახელმწიფო, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ყველა ადამიანი უკლებლივ გამონაკლისის გარეშე უნდა იყოს თანასწორი კანონთან. ჩვენ ესეთ სახელმწიფო გსურს. არანაირი შეთანხმება არ უზრუნველყოფს იმას, რომ ადამიანმა მოიპოვოს ამ შეთანხმებით რაიმე განსაკუთრებული პრივილეგია კანონთან მიმართებაში. კი ბატონო. არ გულისხმობს. ეს არის თავარი. თქვენ ამავე სტუდიაში. მე შეგიძლიათ, რომ ჩვენი შეთანხმება ამას გულისხმობს, რომ ყველა უნდა იყოს თანასწორი კანონთან. კი ბატონო. ყველა ის კითხვა, რომელიც საზოგადოებას აქვს, უნდა გამოიძიოს პროკურატურამ. ოღონდ არა დღევანდელმა პროკურატურამ, არამედ დამოუკიდებელ პროკურატურამ. ეს სურს საზოგადოებას და გადაწყვეტილება უნდა მიიღოს არა დღევანდელმა სასამართლომ, არამედ დამოუკიდებელ სასამართლომ და ქართული ოცნების ხელისუფლებიდან წასვლის შემდგომ სალომე ზურაბიშვილის ქარტია სწორედ გულისხმობს დაუყოვნებლივ დამოუკიდებელი პროკურატურის და დაუმოუკიდებელი სასამართლოს შექმნის დაწყებას. სწორედ ამიტომ გვინდა ქართული ოცნების ცვლილება, რომ არ დარჩეს არცერთი გამოუძიებელი საქმე. ანუ თქვენ უკანონიდაფის წინადადებები და განცდები გიორგი ზახარიას პოლიტიკისადმი, რომელიც აქამდე გაგიჟღერებიათ. თქვენ ჩემთან სტუდიაში ისის თქვით, რომ თქვენ უკან მიგაქვთ ის განცხადებები და განცდები გიორგი ზახარიას მიმართ, რომელიც აქამდე გაგიკეთებიათ, ასე გამოდის. რომელი განცხადება? მაგალითად ის, რომ ის რუსულ საქმეს აკეთებს, მათ შორის 20. როცა შეწყვიტა ანაკლია, მაშინ აკეთებს რუსულ საქმეს.
კი, მაშინ აკეთებდა ჩვენი აზრით პოლიტიკურად ჩემთვის ეს იყო მის მიერ რუსული საქმის გაკეთება, მაგრამ ახლა ენდობით რომ რუსული საქმის აკეთებს. როგორც კობახიძე ამბობდა, თუ ჩვენი ამოცანა არის, ხო, ახლა კიდევ ერთხელ მინდა, მეგობრო, კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი. კიდევ ერთხელ მინდა, თეა. მაშინ პოლიტიკურ სივრცეში დღეს ვერ ნახავთ ვერც ერთ აქტორს, რომელიც იყო ხელისუფლებაში. და რომელიც მიმართაც არ არსებობს უამრავი კითხვა. აქ რუსეთია. იქნება ეს დღევანდელი ხელისუფლება თუ წინა ხელისუფლება? რუსული საქმეა მთავარი შეკითხვა თქვენ ამავე სტუდიაში. რუსული საქმე, რუსული საქმის ურთიერთობა ყოფილ პოლიტიკოსებთან, მაგრამ შედიხართ კოალიციაში ყოფილ პრემიერ-მინისტრთან, რომელზეც ჰქონდათ ეჭვი, რომ რუსულ საქმეს აკეთებდა. სწორედ ამისთვის, რომ რუსული საქმის კეთება დასრულდეს ამ ქვეყანაში და ანაკლიასთან დაკავშირებით ეს შეთანხმება იქნება ძალიან კაფიო. და იქ დაინახავთ თქვენ როგორ არის ანაკლიასთან მიმართებაში პოზიცია თუ შეთანხმება მოხდა. ჩვენი ამოცანაა რომ ანაკლია დასრულდეს. თუ ადა მოდი თეორიულად თუ ეს შეთანხმება მოხდა ეს გულისხმობს რომ ანაკლია უნდა დასრულდეს და ამაში ამას ხარს დაუჭერს პირობითად თვითონ გახარიას პარტია, ხო? თუ ამას ხარს დაუჭერს თუ ეს იქნება მართლაც საერთო ამოცანა რომ ანაკლიის პროექტი დასრულდეს, მაშინ ჩემთვის ეს არის მთავარი. დიდი მადლობა. და მე მზადვარ რომ ამისთვის მივახციოთ შეთანხმებას კონსოლიდაციისთვის, საზოგადოების კონსოლიდაციისთვის, მაგრამ ჩვენი ამოცანა ანაკლიის დასრულება. მინდა ხაზი გავუსვა. აქ არ არსებობს არანაირი შესაძლებლობა ჩვენ პოზიციაში. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონ ბადრი, წარმატებას გისურვებთ, გისურვებთ თქვენი მიზნების მიღწევას. დაგემშვიდობებით ბადრი ჯაფარიძე, კოალიცია ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი და ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება მიხელ დაუშვილი, გახალია პარტია გახარია საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი. ბატონ მიხელ, მოგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის. ბატონ მიხელ, პოლიტიკური კონფიგურაციების ჩამოყალიბების დასაწყისში, როგორც თქვენი კოალიციის სხვა, თქვენი პარტიის სხვა წევრები, ისე ბატონ გიორგი გახარია ამბობდა, რომ არ აპირებს არავისთან გაერთიანებაში შესვლას. მე ეს პირობა დავიწროვდა და თქვა, რომ არც ნაციონალური მოძრაობა და არც ქართული ოცნება. ახლა ჩვენ ვხედავთ მზადყოფნას, რომ შეუერთდეთ ძლიერ საქართველოს ლელოს კოალიციას. თქვენ შედიხართ ლელოს კოალიციაში. ხომ არ კარგავთ თვითმყოფად? აგა ცოტა შევატრიალებდი, მაგრამ დასრულეთ კითხვა და გიპასუხოთ. კი ბატონო, შეატრიალეთ, გისმენთ ყურადღებით. ხო, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. ბატონო თეა. ახლა შეიძლება დღევანდელ სიტუაციას მე ერთი რაღაც უნდა გითხრათ რა, საერთოდ ჩვენი პოზიცია იყო ყოველთვის ასეთი, რომ ჩვენს ნაწილში, ასე ვთქვათ, ჩვენთან თუ ვინმეს მივიღებთ, ვინმე მოგვიერო და ამ ნაწილში ნაკომი ქონდა ღია დრო, ამას ჩვენი საზოგადოება გაიგებდა პირველ რიგში ჩვენგან. დიახ, მიმდინარეობს მოლაპარაკებები, ეს თქვენ კარგად იცით და ეს არის პროცესი, ამიტომ ჩვენ ამ პროცესს მიუყვებით და ეს მე არ მინდა რომ რაღაცა მოვლენებს გავასწრო. რაც შეეხება უშუალოდ თქვენს კითხვას, ხო? ერთი რაღაც მინდა ცალსახად განმარტო ამ საკითხებთან დაკავშირებით. პირველი ის რომ რა თქმა უნდა ჩვენ მადლობას ვუხდით კიდევ ერთხელ ქალბატონ პრეზიდენტს, რომელსაც ძალიან დიდი როლი აქვს ამ პროცესებში, რომელსაც ზოგადად ძალიან დიდი როლი ექნება, მე დარწმუნებული ვარ. არჩევნების კონტექსტში და არჩევნ იმისათვის რომ არჩევნებზე ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ ჩვენი მოქალაქეების ხმების დასაცავად და რომ ჩვენს მოქალაქეებს მიუცეთ საშუალება რომ გააკეთონ მათ ინფორმირებული არჩევნები ეს მეორე რაც შეეხება უშუალოდ აი ამ მოლაპარაკებებს და თქვათ სავარაუდო შედეგს რაზეც შეიძლება ჩვენ მივიდეთ უნდა გვესმოდეს რომ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მარტივი არ არის და რა თქმა უნდა პროცესი ამ პროცესს ბევრი სირთულე ახლავს თან ჩვენი მხრიდან. მათ შორის რა? ჩვენთან დაკავშირებით. და თქვენ კითხები არ გქონდათ ლელოს სამართლის? ჩვენთვის ბატონო თია. ჩვენთვის ამ პროცესში შესვლა ზოგადად აი ამ გაერთიანებაზე ფიქრი, ხო და ზრუნვა. ამის ერთადერთი ამოცანა აქვს ამას რომ ჩვენ დავასრულოთ ქვეყანაში ერთპიროვნული და ერთპარტიული მართლობა. ერთი დავასრულოთ ნაცმოძრაობის და ოცნების აი ეს რაღაცა დაუსრულებელი სპირალი, რომელიც ამ ქვეყანას ორპოლიციანობა, როგორც თქვენ ამბობთ. დავამთავრო რა ძალიან გთხოვთ. რომელიც ამ ქვეყანას უბრალოდ ამუხრუჭებს, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. უნდა დავამთავროთ პოლარიზაცია, ეს ოცნება, ნაცმოძრაობა, ეს ორპოლიციანობა, ეს უნდა დავამთავროთ. ჩვენ ამ ნაწილში ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი გამოცდილება გვაქვს. მაგოცი 21-ის არჩევნებს გულისხმობ, როდესაც ჩვენ შევძელით
და ფაქტობრივად ლოკალურ დონეზე, მუნიციპალურ დონეზე ორპოლუსიანობა დავამთავრეთ ისე და ოცნების ერთპარტიული და ერთპიროვნული მართველობა დავამთავრეთ ისე, რომ ჩვენ არ დავშვიანათ კოალიციები ქართულ ოცნებას ძალიან ბევრ საქართველოში მათ შორის. უნდა დავამთავრო რა ესე არა, მე შეგახსენებ უბრალოდ ფაქტები, რაც მოხდა ბათუმში, რაც მოხდა სხვა ფეინაკში მაგალითად, რაც მოხდა წარმეშ. თქვენ დაასრულეთ ეს წინა ადგილობრივი არჩევნები ისე, რომ ბევრ ადგილას მიიღეთ ნდობა და მერე შეუკარით კოალიცია ქართულ ოცნებას. სხვადასხვა საქართველოს კოალიცია ქართულ ოცნებას. მაგალითად გავიხსენოთ თუნდაც ბათუმში რაც მოხდა. ბათუმში შეუკარით ჩვენ კოალიცია ქართულ ოცნებას. ბათუმში თქვენი წევრი გადადგა და შეეკრა ქართულ ოცნებას, ბატონო მიხეილ. კარგი, მოდი მაგაზე ცალკე გიპასუხებთ, ეგ ცალკე თემა არის, მაგრამ მივიდეთ მაშინ, აღარ დავწერულ მანდები. ტყუილი არის უბრალოდ, რო იცოდეთ, ქალთან ერთად ვნახოთ, ტყუილი არის, ჩვენ კოალიცია ოცნებასთან არ შეგვიკრავს. რო დავამთავრო უბრალოდ ჩემი საქმელი. უნდა გვესმოდეს, რომ ოდესაც ჩვენ ამ მოლაპარაკებებში მონაწილეობთ, აი ამ ასე ვთქვათ, ჩვენს აი ამ გაერთიანებაზე ვზრუნავთ, ამ დროს ჩვენი მთავარი ამოცანა არის სახელმწიფო ინტერესების დაცვა და ჩვენ რა თქმა უნდა პირველ პლანზე და პირველ ასე ვთქვათ ხარისხში ვაყენებთ სახელმწიფო ინტერესებს და მხოლოდ ამის შემდგომ არის ჩვენი პარტიული ინტერესები, ჩვენი ვიწრო ინტერესები და ზუსტად აქედან გამომდინარეობს აი ეს პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს. აი ეს მინდა რომ ძალიან ხაზგასმით აღვნიშნო. და ჩვენ ველოდებით და ვნახოთ, აღმოაჩნდა ლელო, თქვათ აი როგორ მიიღებს, როგორ და დაეთანხმება თუნდაც იმ ძალიან მნიშვნელოვან პირობას, რომ ჩვენი მთავარი მისია არის ოცნების და ნაცმოძრაობის აი ეს ორპოლუსიანობა და პოლარიზაცია ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ დავასრულოთ. ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ აი ძალიან ხაზგასმით, ყველაფერი რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენთვის პირველი არის სახელმწიფო ინტერესი და ამის შემდგომ არის ჩვენი პარტიული ინტერესები. ხარაც შეეხება წეგან თქვენ რაც გძანეთ, მანდ მარტივი რაღაც მოხდა, ხო? მოხდა ის, რომ რეალურად ერთ-ერთმა ადამიანმა თავისი პირადი ინტერესებიდან გამომდინარე დატოვა ჩვენი პარტია და მე ესე ვთქვათ საკრებულოში გააგრძელა თავისი საქმე. რუსთავში ბატონო მიხეილ. ბატონო? რუსთავში რაც მოხდა? რუსთავში რა მოხდა? კოალიციასთან, ქართული ოცნების კოალიციასთან უფრო მჭიდრო კავშირები აღმოგაჩნდათ, ვიდრე ვთქვათ ნაციონალურ მოძრაობასთან. ბატონო თია, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემას შეეხეთ, მაგრამ მე მგონი, ამდენი ტყუილის თქმა არ შეიძლება. აი, ბოდიში შირო ესე გესაუბრებით. რუსთავში მე გაგახსენებთ, რაც მოხდა. რუსთავში, მოიცავთ უნდა დავასრულო რა, უნდა დავასრულო. რუსთავში, მამა ხაზარაძესაც მოატყუარას უწოდებდით და ახლა გამოდის, რომ სახელმწიფო ინტერესი და არა, ნუ გადაგავთ თემა, ნუ გადაგავთ რა, უნდა მაპასუხებინოთ. იმიტომ რომ ძალიან კითხვა და ამისთვის ახლა პასუხი მიიღეთ. რუსთავში მე გაგახსენებთ. ბატონო მიხეილ, არჩეული იყო, მოცემულად. ჩვენი წევრი არჩეული იყო საკრებულოს თავმჯდომარე და სულ რამდენიმე თვის წინ ოცნებამ და ნაცმოძრაობამ ერთად ხაზგასმით, ოცნებამ და ნაცმოძრაობამ ერთად ჩვენი წევრი, ჩვენი თავმჯდომარე გადააყენა და აირჩიეს თვითონ თავმჯდომარე ოცნებამ და ნაცმოძრაობამ ერთად. ხუილებს ნუ აღარ. ეს ერთი, მეორე, შარშან პარლამენტში, ქალბატონო თია, შარშან პარლამენტში ოცნებამ და ნაცმოძრაობამ ერთად იუსტიციის უმაღლეს საბჭოში დანიშნა რამდენიმე წევრი. იმ ნაცმოძრაობამ, რომელიც 24 საათი გამოდის, აი მიშა სააკაშვილს რო ძალიან იცავენ და რო ამბობენ სასამართლოში კლანი არისო, აი მაგ ნაცმოძრაობამ ოცნებასთან ერთად იუსტიციის უმაღლეს საბჭოში დანიშნა რამდენიმე წევრი. ყოველ თავი დაანებოთ თქვენ და პირველ ნაცმოძრაობამ და უნდა დღეს ოცნებასთან თუ ვინმე აქვს კოალიცია, ეს არის ნაცმოძრაობა. კიდევ ბევრი შემთხვევა შემიძლია გაგახსენოთ. აი ხლა რუსთავში მაგალითად ოცნება და ნაცმოძრაობა ერთად სამშენებლო ნებართვებს როგორ ინაწილებენ, გენგეგმებს ერთად როგორ ამტკიცებენ, იცით ამდენი ტარიფებს როგორ უზრდიან მოსახლეობას, დასუფთავების და სხვა მიმართულებით. ძალიან ყვილებს აბრალებ. აი მაგ ნაცმოძრაობაში კარგად ჩაიხედეთ და ნახეთ რამდენი ადამიანი და აი მაგ პარტიის რამდენი წევრი თვითონ პარტია როგორ თანამშრომლობს ოცნებასთან, როგორ ცენტრალურ დონეზე პარლამენტში, ასევე მუნიციპალურ დონეზე. აი ეს არის ჩემი საქმელი. რა შემიძლია გითხრათ ნაცმოძრაობაზე და ოცნებაზე? კი ბატონო. კიდევ რა თქვა
Rakavshirshia gaertianeba barieris gadalakhvasan kaltontia. Tu shedi khart izadats parlamentchi, ratom uertsdebit mashin sva politikor gaertianebas. Tken kho akamde ar khondat es gegmashi da damoedebat apelebit. Tken uertsdebit, tken vertiandebit, tken aravis ar uertsdebit. Kai, ratom uertsian. Zalyan mishnolovan nuansia. Nuansi ar ari prostorot mishnolovan sakitke. Kargi, ipasukhebt, tkeni idev ertkhel ra, tkeni mizani ro iqos parlamentchi mokhvedra. Ai, ganskhoveba zustad egari tkensa da beurs shoris. Ჩვენი მიზანი რო იყოს პარლამენტში მოხვედრა, საერთოდ არავისთან გაერთიანება არაფერში არ გვჭირდება. ზუსტად მაგაშია მთელი შინაარსი, რომ ჩვენი მიზანი პარლამენტში მოხვედრა კი არ არის, რომ როგორმე იქ რაღაცა ადგილები დავიკავოთ და მე 4 წელი ვთქვათ რაღაცა რაღაცნაირად ვიცხოვროთ. მიზანი არის ის, რომ აი ქვეყანაში აი ეს სპირალი, ოცნების და ნაცმოძრაობის სპირალი, რომელიც ქვეყანას ამუხრუჭებს, მათ შორის ევროინტეგრაციის კუთხით, აი ეგრო დავამთავროთ. ეს არის მიზანი და ზუსტად ამიტომ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ ამ გაერთიანებაში თუ შევალთ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ სახელმწიფო ინტერესი დავაყენეთ მაღლა, ვიდრე პარტიული ინტერესი და ვიწრო ინტერესი. თორე რა პარლამენტში შესვლა რო იყოს, მხოლოდ მიზანი რაში გვჭირდება საერთოდ ვინმესთან რაიმე ტიპის გაერთიანება. ჩვენი შევიდოდით ან გადასარევად, მინდა გითხრათ. ზუსტად ეგ არის. ჩვენ მიგაჩნიათ, რომ ერთიანობა ახლა არის სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. სხვათაშორის, ახლა თქვენ რა კითხვას დამისვით, ზუსტად ეგ არის ოცნების ნარატივი. ერთ-ერთში მაგას ამბობენ. რომელი კითხვა? მაგას ცდილობენ დაგვაბრალონ, რომ აი ახლა ესენი ამ მოლაპარაკებებს იმითო აწარმოებენ, რომ აბა რაკნან ბარიერს თურმე ბარიერი უჭირთ. ანუ გაიმეორეთ ჩემება, იმიტომ რომ ამითი ისევე თქვენ დაზიანდებით. ბატონო, ჩემ შემდეგ კითხვაზე მიპასუხეთ. თქვენ თვლით, რომ ახლა ერთიანობა და გაერთიანება სხვადასხვა პოლიტიკური კოალიციების და ჯგუფების, სხვადასხვა პოლიტიკური ცენტრების არის სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. აქამდე რატომ არ თვლით ასე? არა, ერთი წუთი ჩვენ ძალიან მარტივად გქონდა ნათქვამი, ხო? ჩვენი პრინციპი იყო შემდეგი, რომ ნაცმოძრაობა არის წითელი ხაზი, ჩვენ ოცნებასთან არ გვექნება კოალიცია. დანარჩენად ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენ მზად ვართ, ჩვენ მზად ვართ, ოღონ ახლა კი არ ვართ მზად. ჩვენ ადრეც ყოველთვის მზად ვიყავით, რომ სახელმწიფო ინტერესები რა თქმა უნდა დაგვეყენებინა წინაპლანზე და ამის შემდგომ იყო ჩვენთვის ყოველთვის პარტიული ინტერესი. ეს ყოველთვის ასე იყო. ჩვენს ნაწილში არაფერი შეცვლილა. ახლა ვერც დანარჩენად ეს კიდევ ერთხელ პროცესია. რა სინერგიას მოიტანს ეს გაერთიანება, ბატონო მიხელ, თქვენ რა გათვლები გაქვთ, რა მოლოდინები გაქვთ ამ გაერთიანებიდან? რა სინერგია უნდა მოიტანოს? თქვენ ამბობთ, რომ ამ გაერთიანებით მთავრდება როგორც ქართული ოცნება, ისე ნაციონალური მოძრაობა. ამ საარჩევნო არასტორი არის ქალთონთი, არავინ არ მთავრდება. ჩვენი მიზანი არ არის ვინმე დავასრულოთ. ჩვენი მიზანი არის ამ ქვეყანაში აი ეს ნაცხოცური პოლარიზაცია დავამთავროთ, რომელიც ახლა აი ახლა ხანს გამოდის გიორგი გახარიას მიზანი იყოს ფაშისტური ნაციონალური მოძრაობის დასრულებამ მთავრობის ხდომიდან მას დაპირება ქონდა. ეს ფაქტად რო იცოდეთ რა, რომ მომავალში გაითვალისწინოთ, ვერ გავიგე კითხვა. გიორგი გახარიას ქონდა ნაციონალური მოძრაობის დასრულების დაპირება, როგორც პარლამენტის ტრიბუნიდან მან განაცხადა პრემიერ-მინისტრობის დროს. ეს ისე უბრალოდ შეხსენებისთვის. 20-21 წელს, აი 20-20 საპარლამენტო არჩევნების მერე, ნაცმოძრაობა დამთავრებული კი არისო. ფაქტობრივად აღარაფერი უკლდა იმას, რომ ნაცმოძრაობა აღარ არსებობდეს. მაგრამ ნაცმოძრაობა გააცოცხლა ოცნებამ, ქალბატონოთია, მინდა გაგახსენოთ. ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, აი მელია დღეს რომ არის გარეთ, აი მელიას ფაქტი მინდა გაგახსენოთ რა. მელია დღეს რომ არის გარეთ, ეს არის ოცნების პასუხისმგებლობა და ოცნების დამსახურება. სხვისი კი არა ვიცი. ესე გააცოცხლეს ნაცმოძრაობა, თორე მე კარგად მახსოვს 20-20-ში იქ ვიყავი, 21-ის დასაწყისში იქ ვიყავი. ძალიან კარგად მახსოვს, აი მაგალითად თუ არ დაიჭერდა ნაცმოძრაობა. ბატონო მიხელ, რას მოუწოდებდნენ? მელია, ნიკა მელიას თუ არ დაიჭერდა ნაციონალური მოძრაობა, ნაცმოძრაობა და თუ ასამბობთ უბრალოდ. აღარ არსებობდა. ოცნებამ გააცოცხლა ნაცმოძრაობა. ეს არის რეალობა. მოდი
არ ვცადოთ რომ შევქმნათ ალტერნატიული რეალობა. არა, ვერ გავიგე, როგორ გააცოცხლა, როგორ გააცოცხლა. ანუ თუ არ დაიჭერდნენ ნიკა მელიას, მაშინდელი ნაციონალური მოძრაობის პარტიის თავმჯდომარეს, ნაციონალური მოძრაობა კვდებოდა? ნაცნობ არა, თავარი სხვა რაღაცა იყო. არ დაიჭერდნენ კი არა. ისე უნდა გაეკეთებინათ ეს ყველაფერი, რომ გამოსაშვები არ უნდა გამხდარიყო. გამოსაშვები რატო გამოიწვია? ანუ უნდა არ დაეუბნებინა. ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ნაცმოძრაობა გაეცოცხლებინათ. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ რა ამ არჩევნების მერე ზუსტად როგორ არ გამოუშვებდნენ ნაცმოძრაობას, ვინ რას მოუწოდებდა და რას ეუბნებოდნენ და დღეს ნაცმოძრაობა როგორ არის? ეს გადასარევად მახსოვს. და ამიტომაც გეუბნებით, რომ ოცნება და ნაცმოძრაობა პარტნიორები არიან. მეტი კი არაფერი. თუ კიდევ გავაგრძელოთ კიდევ და ახლა მომაწვდიან ცოტა ხანში ფაქტებს, ოცნება და ნაცმოძრაობა როგორ და სად თანამშრომლობენ. იცით რამდენი ბიზნესი აქვთ ერთად? ჯერ მარტო აი ახლა გამახსენდა შარშან. მე ახლა ხელთ არ ამაქვს დოკუმენტები მათ ბიზნესებზე, შესაბამისად დოკუმენტებს ვერ გაგიწევთ. პარლამენტში წარმოადგენდი, საგამოძიებო კომისიის შექმნას ვითხოვდით, ხალბატონოთია. კეზერაშვილის იმაზე call center-თან დაკავშირებით და ოცნება ყველაფერი გააკეთა, კანონი და კონსტიტუცია დაარღვია, იმიტომ რომ კეზერაშვილის call center-თან დაკავშირებით არ შექმნილიყო საგამოძიებო კომისია. აი, რაზე მელაპარაკებით ამ ყველაფრის მერე, აი და საერთოდ რაზე ვსაუბრო? და ნაციონალური მოძრაობა თვითონ ითხოვდა ვიცით გამოძიებას აწარმოებენ და მილიარდიანი ცდილობენ გამოძიებას. ნაციონალური მოძრაობა თვითონ იწყებს call center-ების საგამოძიებო კომისიის შექმნას. პოლიტიკაში ყველა საქმეში პარტნიორები არიან, მეგობრები არიან, კოალიციაში არიან. იმედი რა უნდა გიქრათ ამის მერე? ბატონო მიხელ, ნაციონალური მოძრაობა თვითონ ითხოვდა call center-ებისთვის საგამოძიებო კომისიის შექმნას, ალბათ გახსოვთ ეს პარლამენტში. და ამას ხარი არ დაუჭირა ქართულმა ოცნებამ. ოცნებამ ყველაფერი გააკეთა, ქალბატონოთია, ეს კომისია რო არ შექმნილიყო, რატო იცი? აბა რაზე საუბრობთ? ნაციონალური მოძრაობა ითხოვდა. იმიტომ რომ პარტნიორები არიან, მეთქი ამ საქმეში მაგაზი იყვნენ, ასე იგი, შეთანხმებულები იყვნენ. რა თქმა უნდა. გასაგები. კარგით, ბატონო ხო? პარტნიორები არიან, პარტნიორები არ აწყობდათ ამის გამოძიება, რატომ რა არის ამაში გასაგები? გასაგებია, გასაგებია თქვენ რასაც ამბობთ, ამაში არის ლოგიკა, მაგრამ ამაზე თქვენ გჭირდებათ პასუხი ამისთვის საჭირო. და აუცილებელია დებატებში დასხდეთ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები, იმიტომ რომ ასეთ ბრალდებებს აუცილებლად უნდა გაეცეს პასუხი. ამ ბრალდებებზე მე პასუხს ვერ გავიგე. არ მესმის რას გულისხმობთ, ვერ გავიგე. კითხვა ვერ გავიგე. ასეთ ბრალდებებზე პასუხი უნდა გაგცეთ მათ, ვისაც აბრალებთ. მე ამაზე პასუხს ვერ გაგცემთ, ბატონო მიხელ. თქვენ ახლა აბრალებთ ნაციონალურ მოძრაობას? პასუხს უბრალოდ თქვენ კითხვას მისვამთ ისეთი ფორმით, რომ თან პასუხსაც იძლევით და მე ამიტომაც პასუხობთ იმ ფორმით, რა ფორმითაც პასუხობთ. ნეიტრალური კითხვები რომ იყოს, პრობლემა არ იქნებოდა, მე სხვანაირად გიპასუხებ. არა, მე კითხვა დაგისვით, თქვენგან პასუხს ველოდებით და უცებ თქვენ არ მოგწონთ ჩემი კითხვა და ამბობთ რომ ბატონოთია, თქვენ მითხარით, რომ ოცნებასთან თანამშრომლობდით, კოალიციები გაქვსო და როგორ შეიძლება ახლა ამაზე არ მეპასუხო? ბატონო, მაგალითი ჩემთვის საკმარისია, რომ დავინახო. ბატონო, ამიტომაც გიპასუხეთ, ბოდიშს გიხდით. რუსთავის მაგალითზე თქვენი პასუხი გასაგები არის, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა გიპასუხოთ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა, ხო? ბატონო მიხელ, კიდევ ერთხელ როდის მისვამს უარი ნაციონალობასთან დებატებში, არ გადამრიოთ? ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ეთერში თქო, როდის მისვამს უარი ამაზე? პირიქით, თვითონ იმალებოდნენ, მეგრე იმდენი აქვს ოცნებასთან ერთად ნაკეთები, რომ არაერთი შემოთავაზების მიუხედავად კითხეთ თქვენს პრეს სამსახურს, მე მქონია არაერთი შემოთავაზება ღამის ეთერში, რომ დამსხდარიყავით ერთად, მათ შორის სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან გამართულიყო დებატები და ეს მხოლოდ ერთხელ შედგა ჩემს ეთერში. ბატონო მიხელ, ბოლო შეკითხვა თუ შეიძლება. რას ელოდებით დღევანდელი დღისგან და იქნება თუ არა თქვენთვის წარმატებული ის შედეგი თუ მოხდება გაერთიანება თქვენი და ძლიერი საქართველოს? ქალბატონთია, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს არ არის რაღაცა ჩვეულებრივი პროცესი ან უბრალო პროცესი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, ამიტომ მე არ ვაპირებ რომ მოვლენებს გავასწრო. დაველოდოთ მოვლენების განვითარებას ნებისმიერ ვარიანტში, როგორიც არ უნდა იყოს მოვლენების განვითარება და როგორიც არ უნდა იყოს შედეგი დღეს. ჩვენ ყველაფერს რასაც გავაკეთებთ, გავაკეთებთ იმ დათქმით, რომ ნომერი 1 არის სახელმწიფო ინტერესები. მორჩა, ეს არის ჩვენ. მეტი არაფერი არ შემიძლია. დიდი მადლობა მიხელ დაუშვილს. მადლობა კახარია საქართველოს პარტიის ერთ-ერთ ლიდერს, პარლამენტის წევრს, მე მას დავემშვიდობები და გადმოვინაცვლებ სტუდიაში, სადაც ჩემთან უკვე სტუმრად არიან ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გია ჯაფარიძე და კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი ლევან ყურაშვილი. მოგესალმებით. მადლობა ჩვენთან სტუდიაში მოსვლისთვის. ლევან, თქვენთან მინდა დავიწყო, მოუსმინეთ ალბათ ამ ჩვენს საუბარს, როგორც ბატონ ბადრი ჯაფარიძესთან, ისე მიხელ დაუშვილთან. შეცვლის თუ არა მათი გაერთიანება რამეს თქვენს გადაწყვეტილებებში?
ჩვენ გადაწყვეტილებებში სხვა პარტიის გადაწყვეტილებები ვერაფერს არ შეცვლის. ჩვენ გვაქვს ჩვენი კამპანია, ვაკეთებთ იმასაც, ვაკეთებთ და ვაპირებთ ასე გავაგზელოთ. მათ აქვთ არჩევანი, ეს არჩევანი როგორც გააკეთებენ, არ გააკეთებენ, მათი გადასაწყვეტია. ჩვენ თავარია ამოვიდეთ ერთი რაღაციდან, ხო? ჩვენ ესა ისინი ამოდიან, როგორც ამბობენ, სახელმწიფო ინტერესებიდან. რამდენად არის ახლა სახელმწიფო ინტერესი იმ ტიპის გაერთიანების, როგორც ლელო საქართველოა, თავისუფლების მოედანი, ანადოლიძის პარტია, ალეკო ელისაშვილის პარტია, შეუერთდეს კახარია საქართველოსთვის პარტიას. ხო, შეერთება, გაერთიანება, ეს კიდე ერთხელ მათი გადასაწყვეტია. ჩვენ მიზანი რაც უნდა იყოს, არის ის, რომ ეს ხელისუფლება შევცვალოთ, იმიტომ რომ არ პირველი პირველი ის ამოცანა, ვინ რომელი ადგილზე გავა, ხო? რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია. ლოვანია პოლიციაცულებს ჩვენ პარტიას გაუხარდება თუ რაც მეთხმას მიიღებს, მითმეტი წონა გვექნება და მითმეტი ჩვენი იდეები გავა, რა თქმა უნდა, და ყველა პარტია ამას ცდილობს, მაგრამ პირველი რიგის ამოცანა კიდე ერთხელ მომ ეს არის. პირველი რიგის ამოცანა არის იოანიშვილის გაშვება და იმ ქართულ კარტიაზე, რასაც თქვენ წინასწორები ლაპარაკობდნენ, ზუსტად ეს წერია, რომ შემდეგ უნდა ჩატარდეს ნორმალური არჩევნები ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის ნორმალური არჩევნები, ეს არის სამართლიანი შეჯიბრებების პრინციპი. მათი გაერთიანება რამდენად ემსახურება ამ მიზანს, ეს თვითონ უნდა გადაწყვიტონ, უნდა შეხედონ, უნდა აწონ დაწონ, ისე უნდა მიიღონ გადაწყვეტილება. ეს არის ჩვენი მასალა. მე უნდა შეიქმნას კოალიციური მთავრობა. აი ამ ტიპის გაერთიანება, რომ სად ჯერ ამოუწურავი აქვს ერთმანეთის მიმართ კითხვა პასუხი. არიციან ზუსტად რატომ არ შეუერთდა გახარია ქარტიას ან ბრიუსელში ხელმოწერილ დოკუმენტს? არიციან ზუსტად ნამდვილად გახარია იყო შემომქმედი ანაკლი სპორტის გაჩერების 20 ივნისის იაკერზაიას მკვლელობის? შეუკრავს თუ არა გახარიას რომელიმე წევრი კოალიციას ქართულ ოცნებას? აი ეს გაერთიანება შეიძლება შედგეს და მე თქვენ მათთან ერთად უნდა შექმნათ კოალიციური მთავრობა. ხო, კითხები, რა თქმა უნდა, მარტო ერთმანეთთან არა აქვთ, მათ ჩვენს გვაქვს გარკვეული კითხები კონკრეტულად გახარ. ანუ ჩვენ გვაქვს, ჩვენ რამდენიმე ორი კვირის წინ თქვით და ხელი მოვაწერეთ იმას, რომ არც ერთ შემთხვევაში არანაირ თანამშრომლობა არ გვექნება იოანიშვილთან. ჩვენ გაგვეხარდება და პრინციპში გჭირდება, კიდეც არამარტო გაგვეხარდება, ჩვენ და საზოგადოება გჭირდება კითხებზე პასუხი, ისინი აპირებენ თუ არა რამე ტიპის თანამშრომლობას ქართულ ოცნებასთან პარლამენტში შესვლის შემდეგ. ამ კითხვაზე ჭირდება კაფეო პასუხი ყველასგან და კარგი იქნება თუ ამ კაფეო პასუხს მივიღეთ. გუშინ კი ისაუბრა გახარიამ რაღაც დათქმებზე, მაგრამ არც იმას და არც ამას არ არის კონკრეტული და კაფეო პასუხი. კაფეო პასუხი თუ იქნება, რომ არც ერთ ვარიანტში არ იქნება თანამშრომლობა იოანიშვილთან, შემდეგ უკვე შეიძლება სხვა რაღაცებზე საუბარი. რაჭი ეხება მათ ერთმანეთში გარჩევებს და კითხვებს და თუ რა კითხვები აქვს ერთმანეთს, მათი პრობლემაა და თვითონ იმჟელონ ამას. კი ბატონო, ბატონ გიას მინდა. ყველა ის არის მაინც მოდის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ, ხო? ერთიანობა, ნაციონალური მოძრაობა. მაგალითად გახარია ამბობს, რომ ჩვენ მხოლოდ იმიტომ გავერთიანდებით სხვა პოლიტიკურ ძალასთან, რომ აღარ იყოს 2+ ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობა. ანუ პრინციპში ისინი ცდილობენ, რომ თქვენ მესამე ადგილზე გადაგისროლონ, მაშინ როცა ჯერჯერობით ხართ ყველაზე ძლიერი ოპოზიციური პარტია. იღებთ თუ არა ამ გამოწვევას და რას ელოდებით მაგალითად აი ამ გაერთიანებისგან, რომელიც არის გადაწყვეტილების სხვა? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, დაუმაყურებელს მოესალმები. მე მგონია, რომ ეს ასეც დარჩება, ერთიანობა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ეს პოლიტიკური ცენტრი იქნება არა მხოლოდ ყველაზე ძლიერი, ყველაზე მეტი მხარდამჭერის მქონე ოპოზიციურ ფლანგზე, არამედ მაქვს დიდი იმედი, რომ შემდეგ საპარლამენტო არჩევნებზე ჩვენ უნდა გქონდეს ყველაზე საუკეთესო შედეგი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამისთვის ვმუშაობთ. აი მათი გაერთიანების შემთხვევაში თქვენ დღის წექს რიგშიც დადგება თუ არა სხვებთან გაერთიანება? ზოგადად ერთიანობის კოალიცია ყოველთვის იმ თავიდანვე იყო მომხრე ოპოზიციურ ფლანგზე დიდი ერთიანობის, ხო? ეს იქნებოდა იმის გარანტია, რომ მაგრამ ახლა კონფიგურაცია ჩამოყალიბებულია ისე, როგორც ჩამოყალიბებულია და თითქოს ისე ჩანდა, რომ არსებული შემოთავაზებული მენიუ იყო ძალიან მისაღები და ამას შეეგუა ისტაბლიშმენტიც, ამ მომრჩეველიც. ისინი უკვე აკეთებდნენ თავის არჩევანს ეგრეთ წოდებულ 4 ბილეთით, 4 ცენტრიდან. 4 ცენტრიდან ამ მომრჩეველი
ყოველი უკვე შეგუებული იყო ამ 4 ცენტრს და ახლა თავიდან აირია ეს. აცა მე ვერ ვიტყვი რომ ამორჩეველი ამას შეგუებული იყო, ალბათ იყო რაღაც ამორჩეველი რომელიც ამას იყო შეგუებული, მაგრამ აი წინა კვირის განმავლობაში კამპანიის ფარგლებში ჩვენ სადაც ვიყავით, თბილისი იყო ეს თუ თბილისის გარეთ, ამორჩევლისგან ყოველთვის მოდიოდა მოთხოვნა რომ იყოს ერთიანობა, რომ მოგვიწევთ. მაგრამ შეიძლება ლეგოს და გახარიათ თქვენს გაერთიანებით. ასე არაზუსტებენ, მაგრამ ზოგადად ოპოზიციის ერთიანობაზე საუბრობენ, მე მგონი ისინი გულისხმობენ ყველა. აი პირადად ბატონო, თქვენ პრობლემა არ გექნებოდათ გახარიასთან გაერთიანების? პირადად რას ნიშნავს? მე პირადად? დიახ, ხან თქვენ როგორ გავიწყეთ? ყველას რაღაც პრობლემა შეიძლება ჰქონდეს ყველა პარტიასთან. ჩვენ პრობლემა არ გვექნებოდა ალბათ მხოლოდ ისეთ პარტიასთან, სადაც მარტო ჩვენ ვიქნებოდით, ხო? ეს არის ის მოცემულობა, რომელიც გვაქვს ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. ანუ ეს აკეთე ისევ რომ დადგეს დღის წესრიგში გაერთიანდეს ყველა. ის რა, მე ეს ქართული ოცნება თქვენთან ახმა იყო, მათ შორის თქვენ. ჩვენი ტელევიზიის ეთერში შეიძლება თქვენთანაც მითქვამს გადაცემაში, ჩვენ ვიყურებით მომავალში, ჩვენ არ ვიყურებით წარსულში, ჩვენ ვიყურებით მომავალში. მე არაერთხელ მითქვამს, რომ მე არ მგონია, რომ დღეს ოპოზიციურ ველზე თუ ოპოზიციურ ფლანგზე არსებული პოლიტიკური პარტიები არიან ერთმანეთის კონკურენტები. მე მგონია, რომ ჩვენი ყველას კონკურენტი არის ამ შემთხვევაში ის ავტორიტარული რეჟიმი, რომელიც არის საქართველოში, ის ავტორიტარული რეჟიმი, რომელმაც საქართველო გადაიყვანა საერთაშორისო იზოლაციაში, ის რეჟიმი, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს აცხოვრებს სიღარიბეში, სიღატაკეში და კვირდება კიდე უფრო მეტ სიღატაკეს და სიღარიბეს. მე მგონი ეს არის მოცემულობა და საქართველოს მოქალაქეებიც გველაპარაკებიან ამ თემებზე, იმაზე თუ რა აწუხებთ მათ ეს არის სიღარიბე, მაგრამ ასევე უმუშევრობა, სახელის და გვარის მოშორება ხომ არ არის მთავარი თემა ახლა პოლიტიკური სპექტრისთვის, პროდასალური პოლიტიკური ორგანიზაციებისთვის. სისტემა უნდა მოიშალოს, ოლიგარქიული სისტემა, რუსული სისტემა. კი, კი, ავტორიტარული. იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლებაში კაცილებით დიდი ძალით რჩებიან ისეთი პოლიტიკური გაერთიანებები, ვისთანაც ივანიშვილი კაცილებით უფრო ადვილად გამოძებნის საერთო ენას, ამ შემთხვევაში რა გამოდის? ახალი ტიპის ჩრდილოვანი მმართველობა შეიძლება მივიღოთ? ერთიანობა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ამ ქვეყანაში, ეს პოლიტიკური ცენტრი ამ ქვეყანაში არის დემოკრატიის მომხრე. ეს თან წარსულში დაუდასტურებიათ, როდესაც პირველი შემთხვევა დაფიქსირდა საქართველოს ისტორიაში ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარებით იმ პოლიტიკურ ძალაზე, რომელმაც არჩევნებში მიაღწია უფრო მეტ წარმატებას. ვის რა პოლიტიკური წონა ექნება, ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რა არჩევანს გააკეთებს საქართველოს მოქალაქე 26 ოქტომბერს. ჩვენ ღრმად გვჯერა დემოკრატიის და გვჯერა, რომ ქართველი ხალხი, საქართველოს მოქალაქეები 26 ოქტომბერს გააკეთებენ ერთი მხრივ არჩევანს ავტორიტარული რუსული რეჟიმის წინააღმდეგ, იმ რეჟიმის წინააღმდეგ, რომელიც საერთაშორისო იზოლაციაში სიღარიბეს და სიღატაკეს პირდება საქართველოს მოქალაქეებს, და მეორე მხრივ ჩვენ იმისიც გვჯერა, რომ ეს არჩევანი იქნება ჩვენთვის სასარგებლო, რომ ეს არჩევანი იქნება ისეთი, რომელიც უფრო მეტ ხმას და შესაბამისად უფრო მეტ მანდატს მოუტანს ერთიანობის კოალიციას. ჩვენ ამის გვჯერა.